სამწყის იუბილესთან დაკავშირებით ვფიქრობდით რა ტიპის კომუნიკაცია შეიძლება დაგაგვეკეთებინა და გადავწყვიტეთ რომ ვიდეო რგოლი გადაგვეღო და აი ამ ვიდეო რგოლში გვინდოდა გვეჩვენებინა ის განწყობა იდეაში რა განწყობასაც ჩვენთან შეძენილი ნივთებით ქმნიან ადამიანები საკუთარ სახლებში. ვიდეო რგოლზე მუშაობისას მივხვდით რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი იქნებოდა მუსიკა და გადავწყვიტეთ რომ სპეციალურად ამ პროექტისთვის დაწერილიყო და ვფიქრობ საბოლოო შედეგი რაც მივიღეთ სწორედ აი მუსიკის დამსახურებაცა. მე მაინტერესებს ჩემნაირად თუ შეგიძლია, აი მე მოგიგე, ნახე მე უშვებია ეს შენ ვერა ნახე. ძალიან ბევრი დადებითი ემოცია მომაგონდა ავეჯთან დაკავშირებით, რამაც შემდეგ უკვე მელოდია წამოიღო და მივხვდი რომ ეს მკუძრო და თბილი გარემო რომელსაც ავეჯი გვიქმნის, შეგვიძლია რომ მელოდიაში ჩავდოთ, მოათავსოთ და იყოს ძალიან მინიმალისტური და უბრალოდ ლამაზი და გონია რომ მუსიკაში ზუსტად ეს სინთეზი არის კომფორტის სიმკუძროვის, სითბოსი, სიყვარულის. ჩვენთვის ეს პროექტი იყო გამორჩეული, ვფიქრობთ რომ ხერხი რომელიც გამოვიყენეთ მომხმარებლამდე ამის მისატანად არის ძალიან საინტერესო და კარგი. სწორედ ამიტომ სასურველი შედეგიც მივიღეთ. რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდით თითოეულ გუნდის წევრს. ახალი დღე რომ თენდება სიზმრები ძამით ჩერდება და ნამდვილ ამბებს უთმობ გზას რომლებით გაგახსენდება ხანდახან ბევრი ხალხია გული სიღრმეში ყველა ბავშვია აქ შეგიძლია გინდა რადგან ეს შენისა